შემდეგი. რატომ გინდა გახდე ბლოგერი? მინდა მსოფლიო შევცვალო. ვითი უნდა შეცვალო? ნუ, უკეთესობისკენ. კიდე რა ვარიანტები გაქვს? მინდა შთავაგონო ხალხი. ვითი უნდა შთააგონო? ჩემი ცხოვრებით. შენ დღეს ერთი ხიკალი მაინც გიჭამია? არა. მერე ამის გარეშე როგორ უნდა შთააგონო ხალხი? შემიძლია ვაჩვენო როგორ იკვებონ სწორად. ხიკლის გარეშე? ეს ღალატია, გესმის? რამდენ ხინკალს ჭამ დღეში? ორი, სამი. შენ იცი რამდენი ხინკალი ვჭამე აქამდე რომ მოსულიყავი? არა. მოკლედ, ისწავლე ხინკლის ჭამა და მერე მოდი. ჯიგარო, ერთი 10 ხინკალი ჩამიყარე რა.